მოსახლეობის 2024 წლის აღწერის ფარგლებში საცხოვრისების შემოვლა გრძელდება. ამ ეტაპზე საქსტატის წარმომადგენლები შიდა ქართლში მუშაობენ. პარალელურად რეგიონში მოიწყო გასვლითი საინფორმაციო შეხვედრა. ადგილობრივი მართველობისა და თვითმართველობების წარმომადგენლებს მიეწოდათ ინფორმაცია მოსახლეობის აღწერის მოსამზადებელი სამუშაოებისა და კონკრეტული განრიგის შესახებ. საველე სამუშაოები შიდა ქართლში ივლისის შუა რიცხვებში დასრულდება. შიდა ქართლის რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტში დაიწყეთ მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მოსამზადებელი სამუშაოები, რაც ითვალისწინებს რეგიონის ტერიტორიაზე არსებული საცხოვრებელი შენობა ნაგებობების იდენტიფიცირებას და მათში ფაქტიურად მცხოვრები მოსახლეობის სიითი შემადგენლობის განსაზღვრას. ორი პირდაპირ ეთერში მუშაობას 11 საათზე განაგრძობს, მე კი ამით გემშვიდობებით ნახვამდის.